Zogad mi mogitodebit qelas rom pankisis kheubis mimart aseti absolutat arabunebrivi isteris fonze am temebis gashukeba aris qovla damazianebeli chveni kveqnistvis chveni kveqnis imidjistvis da es aris eronnul visartqobis sakitkhebi me qelas ktkhout rom kidev ert kargat gaiazrot tu ra temebit atskvat zabaut chveni kveqnis mosakhleobas მე ძალიან კარგად მესმის პანკისის ხეობა და იქ მაცხოვრები არიან აბსოლუტურად ჩვენი მოქალაქეები და არავითარი განსაკუთრებული განსხვავებული მიდგომა ჩვენ არ გაგვაჩნია პირიქით მე გეტყვით მათ მიმართ იყო დამოკიდებულ ყოველთვის გუგრილი წინამთავრობის დროს მაგრამ ჩვენ ეს მიდგომა შევცვალეთ ასე რომ თუ რაიმე 2-3 ადამიანი იქ რაღაც სიტუაციის ასე ვთქვათ უბრალოდ ცდილობს ყოველ შემთხვევაში რომ ახალგაზრდების რამდენიმე ახალგაზრდის გადაყვანა შეთო სირიაში ამას სამართლებრივ მიხედავენ მე ვიცი რომ უსაფრთხოების სამსახურები მუშაობენ ამას დაკავშირებით ასე რომ არავითარ პრობლემა არ იქნება და ძალიან გთხოვთ რომ ასეთი თემებით სპეკულირებას უბრალოდ თავი დაანებოთ იმიტომ რომ ეს არის დამაზიანებული ჩვენი ქვეყნისთვის